Pakistanში მყოფ ქართველ ალპინისტებს საგარეო საქმეთა სამინისტროსთვის არ მიუმართავთ. ამის შესახებ ორშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე დავით ჯალაღანიამ განაცხადა. Როგორც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, ყველა მთამსვლელი უკან ბრუნდება. Პაკისტანში შეიარაღებულმა ბოევიკებმა ალპინისტები გუშინ ჩაცხრილეს. უცხოური მედიის ინფორმაციით შეიარაღებული ბოროტმოქმედები პაკისტანის პროვინცია გილგიტ-ბალტისტანში ალპინისტების ბანაკს დაესხნენ თავს. მოკლულია 9 ალპინისტი და 1 გიდი. ეს უდიდესი ტრაგედიაა, არამხოლოდ გარდაცვლილთა ქვეყნებისათვის, არამედ პაკისტანისთვისაც. ამ დროისათვის ერთი ნეპალელისა და ერთი ჩინელის იდენტიფიკაცია განხორციელდა, დანარჩენი ექვსი ტურისტის ცხედრებს კი ექსპერტიზა ამ დრომდე უტარდებათ. მე ვფიქრობ, რომ მათი უმრავლესობა უკრაინელია, თუმცა ეს ინფორმაცია ჯერჯერობით დადასტურებული არ არის. ასეთია ჩვენი ამჟამინდელი სიტუაცია. ისე ვთქვათ, არ არსებობს არც მშვიდობიანი, არც სამხედრო თუ რა სხვა სახის პროფესიის ადამიანები, ტერორისტები, როგორც მათ არ გააჩნიათ სამშობლო და ნაციონალობა, ისე მათ როგორც ჩანს არ გააჩნიათ რაიმე ბარიერები თავიანთი საქმიანობის და თავიანთი ესე ვთქვათ ქმედების კუთხით. მინდა გითხრათ, რომ რაიმე ასეთი კონტაქტი მათი მხრიდან საქართველოს მიმართ, საგარეო საქმეთა სამინისტროს ყოველ შემთხვევაში მიმართ არ ყოფილა, ჩვენ უბრალოდ ვართ მათ ნათესავებთან კონტაქტში და დიალოგში და მათგან ვიცით, რომ მათ სიცოცხლეს ჯანმრთელობა საფრთხე არ ემუქრება.